მოგესალმებით ჩემო უსაყვარლესო გამომწერებო, სტუმრებო მოგესალმებით, გამოიწერეთ არხი, ისე არ რეზონირდება. და დღეს შემოვედი გაშლით, ახალი მთვარე, მოკლედ ნახოთ, აბა რადიკალურად განსხვავებული სამი კალოდა იქნება, განსხვავებული, აი შინაარსობრივად და მერე იქნება შავი ფისოებისგან დარიგება. ხო, აბა ნახოთ, დავიწყოთ ახლა. ეს არის კიპერი, რას გვეტყვის კიპერი. რა წავა თქვენი ცხოვრებიდან ამ ახლა მომავალში, ვინ წავა? იქნება ერთი ვარიანტი. ან მანდილოსანს ელოდებით, ან აი ეს მოლოდინის რეჟიმი წავა, მიხვდით ხო? ესე იგი, აქ უკვე ქორწილი ამოვიდა, შეიძლება ხელის თხოვნას ელოდებით და დიდი ხანი არ უთხოვია. კი, ნამდვილად, იცით რა არის? ეს წავა ყველაფერი ლოდინი, შეიძლება ოჯახის გამთლიანებაზე იყო რაღაცა დადებული, ნეგატივი, აგერ სამ-შვიდიანში გახვედით 11, 3-იანი 28 იგივე 11 ხო? უყურეთ პორტალი, ესე იგი ჩაკეტილი პორტალს შეიყავით, მეგობრებო, ვინც ესე იგი ელოდებოდით, უყურეთ, ახლა აგიხსნით მე, აი უყურეთ, დიდი ხანი ელოდებოდით, ან თქვენ, ან დედა, გადაათამაშეთ თქვენ თავზე, ხო? მოკლედ, ლოდინის რეჟიმი წავა, ესე იგი თუ ქორწილს ელოდებოდით ხელის თხოვნას ბიჭი გოგო, იქნება აუცილებლად 1000%-იანი იქნება, ისე რომ არც ელოდებოდით, ან თქვენ ოჯახის წევრი, ბავშვი, შვილი, ასე შემდეგ და-ძმა დაქორწინდება და ჯეკპოტს მოხსნით, უყურეთ, ესე იგი და ვინც ოჯახი დაგირღვიათ და აი ამ წვალობთ, აი ამ ჩემი რიტუალებით სიტყვაზე, ჩემი რიტუალებით არ წვალობთ, თქვენ წვალობთ, რომ და მერე ჩემი რიტუალებით აი ეს გაგეხსნებათ, მიხვდით ხო? აი ისე უცებ მოხდება, იმიტომ რომ მერკურის მოქმედება დამთავრდა, პლანეტა მერკურის მოქმედება დამთავრდა, რომელზეც ჯადოობდნენ და უყვართ ხოლმე შავი მაგიის წარმომადგენლებს, ჯადოობა, მადოობა. ნუ ეს მოლოდინი წავა, თქვენ შვილის, ესე იგი, შეიძლება მოულოდნელი ქორწილი ქონდეს, ხელის თხოვნა ქონდეს, ან თქვენ ყველა ვარიანტში ფინანსებს ვინც ელოდებოდით, აუცილებლად იქნება ჯეკპოტს მოხსნით, მიხვდით ხო? შეიძლება თქვენც კიდე მეორედ დაქორწინდეთ, მეორედ გათხოვდეთ, მიხვდით ხო? აი ეს მოლოდინის რეჟიმი წავა, ღმერთო ჩემო, რა მოვა, ან ვინ მოვა, წერილს ელოდებოდით, ამბებს ელოდებოდით, ესე იგი, ეს დისტანცია, რაც ჩაკეტილი იყო დისტანციურად, რასაც არის რომ, ესე იგი, თქვენი ნაშრომი, თქვენი ნამუშევარი, რასაც გპარავდნენ, უყურე, კრადნიკები დაჯდა აქ, მაქვს მე რიტუალები კრადნიკებზე, უყურეთ, ესე იგი, რასაც ელოდებოდით დიდი ხანი თქვენი შექმნილი საქმე, აქ ქალბატონია, მაგრამ არა აქ მნიშვნელობა, შეიძლება მამაკაცი იყოს, ხო, გადაათამაშეთ თქვენს თავზე. ნუ აი ეს 9-იანში გაყვანილი იყავით, ხო? შეიძლება ორ კვირაში, იმიტომ რომ 14 რო დაჯდა, ორ კვირაში რაღაცა საბუთს ელოდებით და ორ კვირაში ან მოვა ამბავი, ან დაიძრება 2 კვირის მერე, მიხვდით ხო? ანუ მკვდარი წერტილიდან დაიძრება, რაც გაჩერებული იყო და უსასრულოდ აი რო უკვე ხელი გქონდათ ჩაქნეული, ხო? აი ეს განახლდება აბსოლუტურად დაიწყება და რა არის, იცით, აი ეს უყურეთ, ჯაჭვები რაც გქონდათ მობმული, საერთოდ ყველაფერი წავა და რაზე გქონდათ მობმული ქორწინებაზე, ხო? ქორწინებაზე. აქ კიდე იჯექით ელოდებოდით და უყურეთ, ნახეთ, წერილი დაგიჯდათ. აქ უყურეთ, ფულს გპარავდნენ, ხო? ჯეკპოტი აქ ამის ქვეშ დაჯდა. გპარავდნენ ფულს, გპარავდნენ შემოსავალს, ნუ თქვენ ოჯახს რა, შვილებს და ნახეთ, აი უყურეთ, ურთიერთობას გპარავდნენ, აი აქ ქორწილი რო დაჯდა, მაგას გპარავდნენ, პიროვნებებს გპარავდნენ, მეორე ნახევრებს და ფინანსები და ჯანმრთელობა და ასე შემდეგ, ხო? აი ეს კრადნიკები მიდის კრადნიკები, ძალიან კარგი. მიდის და რა მოდის, ესე იგი მოდის რა, ესე იგი წავა კრადნიკები,
და თქვენ განთავისუფლდებით და აი ამ გაჩერებული სიტუაციიდან ახალ ამბებს გაიგებთ და წინ წახვალთ თქვენი ცხოვრებაში, მიხვდით ხო? რა წავიდა, რა მოვა და რა იქნება? ჯამურში, სახლს შეიძენთ. ოხო, სიყვარული. აი როგორ მადლობა წმინდა ნიკოლოზ, მადლობა სამყაროს და უკან იყო აი ჩაკეტილი, ნახეო. უყურეთ, ან კაცისგან იყავით ჩაკეტილი, იმიტომ რომ ამის ქვევით კაცი დაჯდა, უყურეთ, ან კაცისგან იყავით ჩაკეტილი, ან კაცი იყო ჩაკეტილი, მიხვდით ხო? და კი, აი აქ წყვილი დაჯდა, შეიძლება წვილისგანაც იყავით ჩაკეტილი, მითხრეს უნდა ამოიღოთ. აჰა, მე არ მაქვს უფლება. წვილისგან იყავით ჩაკეტილი, აი ახლა აგიხსნით, უყურეთ როგორ უყურეთ, რა საინტერესოა, არ ვაპირებდი მეოთხეს, მაგრამ არასდროს არ ვიცი როგორ წარიმართება სამყარო რას ინებებს, ხო? მე სულ ესე ვამბობ ხოლმე, ვინც დიდი ხანია ჩემს არხზე ხართ, ჩემო უსაყვარლესებო. ხმა არ შეიმჩნიოთ პირად წმენდებს მოვჭი და დრო თქვენთვის გამოვიყენე. აქ ეხა წყევლებიცაა კრადნიკები და მე ხმა ხო რეზონირდება ხოლმე ეგრევე ჩემზე ნეგატივი. ეხა უყურეთ, გაგახაროთ, რა იქნება ხო, რა წავიდა, გაიგეთ, რა მოვიდა, გაიგეთ, მოვიდა ის დრო, რომ კრადნიკები წავა, ეს უსასრულო მოლოდინი წერილი მოგივათ, კარგი და სად მოგივათ? ლოდინის რეჟიმის ქვეშ დაგიჯდათ წერილის ქვეშ სახლი დაგიჯდათ, უყურეთ, ესე იგი შეიძლება თვითონ სახლში ვინმეს ელოდებით, ბედნიერებას ელოდებით, მარტო ხართ და ეს დამთავრდება, მიხვდით ხო? მნიშვნელოვან წერილს ელოდებით, სახლის ყიდვას ელოდებოდით, ხო? ეს ჯეკპოტი რო დაჯდა აქ გენოცვალე, კრადნიკები რო წავიდა, ხო? კრედიტები გქონდათ, ვალები, ეს ყველაფერი წავიდა, დამთავრდა და ამის ქვეშ ნახეთ, ეს აი უყურეთ ქორწინება, მერე გაჩერება დიდხნიანი, მაგრამ უკვე ეს თოლიებია, ეს ახალი ამბები და თქვენი ეს გაჩერებული სიტუაცია კარგი ბედიღბლით, ლამაზი ფერებით შეივსება, ნახეთ და სიყვარული დაჯდა, ნახეთ, გზა გაიხსნება. კარგად უყურეთ, კარგად, თქვენ და თქვენი პარტნიორი ხართ. კარგად გაიხსნება და აქ ნახეთ, ესე იგი ვიღაცას იმედები გაუცრუვდება, იმიტომ რომ თქვენ ფულს რო იპარავდნენ, აქ წვილიც არის, ხო? უყურეთ, თქვენ ფულს რო იპარავდნენ, აი ან ნებისმიერ რაღაცას არხები, დისტრუქციული არხები აქ მაგიური ეს მაგას ნიშნავს. უყურეთ, ან თქვენ შულს პარავდნენ თქვენ მამაკაც ოჯახში, მიხვდით ხო? ახალი მეგობარი მოვა. უყურეთ, ახალი მეგობარი, რა იქნება მეთქი? ახალი მეგობარი მოვა, როგორ დასრულდება მეთქი ეს წასვლა-მოსვლა ხო სიტუაციების, რა წავა რა მოვა. ან ვინც გპარავდათ, ეს არის მამაკაცი, მიხვდით ხო? აქ შეიძლება შვილიც დაჯდეს, არიან მანიპულატორი შვილები, შეიძლება თამაშობენ, შეიძლება შვილს მიაქვს ეს ყველაფერი, ხო ხვდებით და შვილს ახარჯებთ, ან ისე გააკეთეს, ნახეთ რო არ მოისმინოთ, რეებს აკეთებენ, ნახეთ ეს შავი მაგიის წარმომადგენლები, მაგრამ მაინც გავაგრძელებ მე, ნახეთ რეებს აკეთებენ. და წავა რა, ესე იგი, ეს კრადნიკები რამოდენიმეჯერ ავხსნი, რაც გპარავდნენ და ვინც გპარავდათ, ის ჩაიკეტება, აქ წვილიც დაჯდა, მეორე ვარიანტი, წვილს გპარავდნენ და ბედნიერება და ეს ყველაფერი, ფინანსები და სიყვარული დაბლა ჩაკრები, ხო? განვითარება, გზების ჩაკეტვა, ეს ყველაფერი მიდის და მესამე ვარიანტი, თქვენი შვილები ან თქვენი მამაკაცია, თქვენი მეგობარი, თქვენი მამაკაცება გამოდიხართ სიტუაციიდან და ის რაც აღნიშნე პირველად, რომ თვითონ ის ჩაიკეტება, ვინც გპარავთ, კალდუნს მეუბნებიან, სახლში ბედნიერება, ახალი წერილი, რადიკალურად შეცვლით ყველაფერს. კი, ძალიან ლამაზი და ბედნიერი იქნებით. აი ეს თქვენა ბედი გქონდათ ჩაკეტილი ერთმანეთთან, ან ცალ-ცალკე, ნახეთ რა ლამაზები ხართ, საქმესთან დაკავშირებით, წინ რასაც აკეთებდით, ის კლიტეები, ჩაკეტილი კლიტეები, ნახეთ ვირთხები, აქაც კრესები, კრადნიკები, სუკრადნიკებზე კრადნიკები დაჯდა, ნახეთ როგორ დაჯდა, აი აქეთ, ნახეთ.
ბოდიში სხვა ვერაფერს ვერ ვიზავ, დახურულია ყველაფერი, მაგრამ აი ეს შვებიან შავი ძალები, რომ მე თქვენთან გაშლა არ გავაკეთო, ინფორმაცია არ მოგაწოდოთ. გაიხსნებით და გაბედნიერდებით. ძალიან კარგი. აბა ეხლა შავი კატუნები რა სიტყვიან, ჩვენი შავი კატუნები? ეს პეგანის ტაროა, ძალიან სერიოზული. დარიგება, მოდი ესე ვთქვათ, დარიგება, ხო? ოი, დარიგება. უყურეთ როგორ ამოვიდა მტრების ჯინაზე, რამდენიც არ უნდა იხმაურონ ახლა. გაგეხსნებათ გზები, დედოფალი დაგეხმარებათ, ქალბატონი დაგეხმარებათ, შეიძლება თქვენ შვილი ხართ, დედა დაგეხმარებათ, კვერთხების დედოფალია, ან თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი და ნახეთ ჯანმრთელობას დაიბრუნებთ, სილამაზეს დაიბრუნებთ, ძალას დაიბრუნებთ და დარიგება რა არის სამყაროსგან, რომ ესე იგი მიხედოთ თქვენს თავს, მიხედოთ თქვენს სიტუაციას, თქვენს ოჯახს, სამსახურშიც თანამშრომლებს დაანებეთ თავი, არ მოუყვეთ ზედმეტად არაფერი, აი ეს წერილი როა თქვენზე, თქვენს ბედნიერებაზე, ოჯახზე, მეზობლები რო არიან ჩასაფრებულები, არ გასცეთ ზედმეტი ინფორმაცია, მადლობა, კარგით. ეხლა გადავიდეთ მეორე არაჩვეულებრივ ტაროზე. მადლობთ კიპერს, დიდი მადლობა კიპერს, შავ კატუნებს და გადავიდეთ მუხა. რა დაჯდა უკან, დაჯდა უკვე ესე იგი ნახეთ რეებს აკეთებენ, ნახეთ დაჯდა პრინცი, რომელიც ან თქვენი შვილი გაიწევა წინ, ან პრინცი, რაინდი, ან ესე იგი როგორ იცით, დაგინახავენ, შეგამჩნევენ, ქალბატონის რომ იყოთ, მაინც შეგამჩნევენ, მიხვდით ხო, მე ხო სულიერებაზე ვშლი და გამარჯვება ამოგივიდათ, გამარჯვება, მიხვდით? მოდით ახლა დავიწყოთ. რა ვქნა, ვერაფერს ვერ ვიზავ, ჩემი ბრალი არ არის. ვისაც აინტერესებს, მაინც მოისმენთ, ხო? ესე ხდება შავი ძალებისგან. მე აქ ერთი წუთი ჩემი ხელები უნდა გამოჩნდეს, მგონი. აი სანთელი დანთებული მაქვს, ეს მუშაობს უკვე, ნახეთ? მუშაობს, აი ესე. აი მუშაობს, დანთებული მაქვს. აქ არის, ეს წმენდავს ყველაფერს, არ ინერვიულოთ. ჩვენ გლის შიშით ცხარი ვის გაუწყვეტიაო. ნახოთ აბა ამ ახალ მთვარეზე რა წავა გოგოებო, ბიჭებო, რა წავა. ხო თქვი, ჩემი სიტყვები სრულდება. აქ მუშაობენ. ნახეთ მთვარეზე, მთვარე დაჯდა, უკვე რო ივსება მთვარე, ხო? ნახეთ აქაც მუშაობენ, უყურეთ, კოლექტივად მუშაობენ და აი აქაც მუშაობენ. ჩემზე, თქვენზე არა აქვს მნიშვნელობა. ნახეთ, მუშაობენ, მაგიურად მუშაობენ, ძალებს გართმევენ. იცით რა არის, ძველმა მტერმა გაიღვიძა, მე მაქვს რიტუალი, დააბნიე, მოიშორე, მტერი ჩასვი თავის, მეორე რიტუალია, მტერი ჩასვა თავისივე ქსელში. აი უყურეთ მაგ რიტუალებს, აი ამ გაშლის მერე, ეს არის კარნახი სამყაროსგან. მიხვდით რა წავა? აი ეს მაგიური დისტრუქციული პროგრამები წავა. აი ხა რაც გვიშლის ხელს, რომ ნინიამ თქვენ არ გესაუბროთ, მაგრამ მაინც გესაუბრებით, ხო ხდებით არა? რაც საიდუმლო იყო, ვიღაცას ოცნება ქონდა, რომ დაესაჯეთ და დღემდე გსჯით, ამას ქვია დასჯა, მიხვდით? ჯავრის ამოყრა სხვა არის, აი მიაჩნია სამართლიანობა, თქვენ ეს დასჯა გეკუთვნით თან მთელ ოჯახს და ვიღაცა ვერხოვნე ჟრიცა, ქურუმი ქალი ამაში ეხმარება. ეს შეიძლება ტაროს შლის, მაგრამ ცოტა წინაპრები ყავდა, აქ არის შეიძლება აი იეზიდები, ქურთები ციგანკურ იმას მეუბნება, ჯადოებს მეუბნება, ძალებს. აი ეს უკვე მიდის, როგორც კი ჩემს აი ხა გაშლას უყურებთ, ეს ამდენი ხელი შეშლა, იმიტოა მეგობრებო, მე იქეთ ხა ისეთი დაცვები მიდგას, თქვენ არ შეგეშინდეთ, მე
ყოველთვის ვითვალისწინებ მაგას. რა მოვა ეხლა? აბა რა მოვა? ვინ მოვა? ნუ ქალბატონი მობრძანდება თავისი 7-იანი ხმლებით და 2-იანი ხმლებით. ესე იგი რა მოდის რა? ქალბატონი თვითონ შეიძლება მტერმა მოგიხადოთ ბოდიში, მტერი უკვე ჩაიკეტება და აქაც მთვარე დაჯდა 2-იან ხმლებთან უყურეთ მთვარეზე, ხო? ესე იგი, რაზეც მუშაობს ეს ქალბატონი, აი აქ, რო ვთქვი, ამას, ესე იგი, აი ეს ქალი ხმლების დედოფალი ამ ქალისგან იყო შეკვეთილი, მიხვდით? და მოდის ის დრო, უკვე მოვიდა ის დრო, რომ თვითონ დაერევიან ერთმანეთს, თვითონ გაუცრუდებათ, ერთმანეთს დააბრალებენ, რომ შენ ესე არ გააკეთე სწორედ, მე ეს ფული გადაგიხადე და შენ არ გააკეთე, ან მომატყუე და დაიზარე, იზარმაცე და ღამე არ იმუშავე. მოკლედ, მოდის დრო რა? აი ამათი ნამუშევარი მიდის, მიხვდით? ბათილდება, ცრულდება და თვითონ ერევა, თვითონ ეს არის თვითონ დატაკება რა, ურთიერთ გაურკვევლობა გადმოხდა. აი, კი, მაღალი არქანები თამაშობს დღეს სულ. მადლობა უხალო, მადლობა წმინდა ნიკოლოს და თქვენი, ესე იგი, ბედის ბორბალი, ფორტუნა არ არის ეს, თქვენი ბედის ბორბალი რა იქნება, ხო, მესამე ხაზი? წინსვლა გექნებათ, გოგოებო, ბიჭებო. აი ეს კრადნიკები 5-იან ხმლებში, 10-იანი, ესე იგი, კვერთხები, ნახეთ როგორ არის, კარგად საუბრობს უკვე. ჯანმრთელობაზე რო გპარავდნენ, ნახეთ ყველაფერს გპარავდნენ აბსოლუტურად, მაგია იყო აქ, ესე იგი, მაღალ იერარქიულ მაგათაც ხო ყავთ, როგორც ჩვენ სამი უწმინდესი მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, ხო, მაგათაც ყავთ, ხო, ზემოთ სამი ზემო აღარ დავწვრილმანდები ახლა შავი მაგიის წარმომადგენლებს, ხო? და თქვენი ბედის ბორბალი, აი უნდა გაჩვენოთ, ნახეთ რა სილამაზეში შევდივართ მეც და თქვენც, უყურეთ კარგად, რომ რეზონირდეს. ჩასვით თქვენი პრობლემები აქ ახლა ჩასვით და აი ეს სილამაზე აიღეთ, მიდით? ეს ქალი მაგრად დაისჯება, თუ თქვენ ხართ ჰაერის ნიშანი და თქვენზე მუშაობენ, ესე იგი, ნუ აქ არის ახლა კუკლავუდები, აქ არის, ნუ მენტალის გათიშვა, ციგანკური მორაკი აქ გენაცვალე, იეზიდების, ქურთების გაკეთებული რაღაცეებია, მიხვდით ხო? მე ხო ვგრძნობ რა ტიპის მაგია და ჩვენ, მე და თქვენ გენაცვალეთ, ამებს უკვე, ვინც ახლა ჩემ რიტუალების იწმინდა დიდი ხანი თუ ეხლა შემოგვიერთდით სტუმრებო მოგესალმებით, ზარს დააჭირეთ, გამოიწერეთ არხი, რომ გაშავდეს, რომ ინფორმაცია მოგივიდეთ, საინტერესო ინფორმაციები მოდის. მაგათ ჯანმრთელობაზე პრობლემები ექნება, აი ეს ყველაფერი ბუმერანგი უკან მისდით ისედაც და უყურეთ რა, ჩვენი ჯანმრთელობა გამოსწორდება, ფინანსებს დავიბრუნებთ, სილამაზეს დავიბრუნებთ, ახალგაზრდობას დავიბრუნებთ. არის აქ ვხედავ ჯადობ გრძნობ გაკეთებული პორჩას რო ვეძახი, იცით რა არის, ნუ ბედნიერების მოპარვა, გზების ჩაკეტვები, ყველაფერში რო პუსტა და ტუფტა იყოს, მიხვდით ხო? აი ხალხიც რო შეგხვდეთ, რო ისეთი რო საქმეშიც მოგატყუონ, აი ყველა სფეროში, იმიტომ რომ აქ ბედის ბორბალი დაჯდა, აი ეს ახლა ამათ მიუბრუნდებათ და ჩვენ წინ წავალთ ყველაფერში აბსოლუტურად და იყოს ასე, ამინ. და ეხლა დარიგება, ვაიმე, ჩვენ ხელში გადმობრუნდა, სასწაულები ხდება, ხალხო, ნახეთ, სასწაულები ხდება, დარიგება და რა იქნება, ეთყობა არ უნდა დამეხურა ჯერ, უყურეთ, აი ნახეთ, ნუ სკეპტიკოსებო, ჩემ არხზე არა ხართ, მაგრამ მე ხო ვიცი რომ ხართ, უყურეთ, თქვენ ხელში გასწორებული, გადაბრუნებული ამობრუნდა, 4-ვე ამობრუნდა, მთვარეებზე ჯდება, აქაც უყურეთ, მთვარეებზე ჯდება, 3 მთვარე, ეს მეოთხე ფაზა, კიდე 2 ფაზა, უყურეთ რეები ხდება, ნახეთ, მაღალი არქანები, თვითონ ეშმაკი დაჯდა, ძიავალ, უყურეთ, რა და თვითონ, მე ხო ხან, ესე იგი, მიუბრუნდებათ, უყურეთ, უყურეთ,
მიუბრუნდებათ ეს თავიანთი გაკეთებული დედოფალი ხმლები აი აქ რო დაჯდა ესე იგი აი ეს დედოფალი ხმლები განმეორდა აქ უყურეთ განმეორდა დედოფალი ხმლები უკვე დაისაჯა გოგოებო ბიჭებო უყურეთ დედოფალი ხმლები და ძიავალი სატანაზე მუშაობენ დაისჯებიან და რაზე მუშაობდნენ ხო ფინანსებზე ხო უყურეთ ორიანი თასები აზრები იდეები გაუცრუვდებათ ცოტა პარაში წყვილში მუშაობენ იდეები გაუცრუვდებათ და თვითონვე ორიანი თასებიდან გადავლენ ორიან ხმლებში აქაც ხო დაუჯდა ნახეთ როგორ პირდაპირ საუბრობს სამყარო მადლობა უფალო მადლობა ძალებო ესე იგი აქაც ეს ხმლების დედოფალი ორიანში გაიჭედა მიხვდით ხო და თვითონ შვიდიან ხმლებში გაუცრუვდა ყველაფერი აბსოლუტურად ვაიმე მადლობა ანუ ეს იქნება ეს გარდაუვალია მადლობა პირველი დაჯდა ეშმაკი თვითონ და კარგით ეხლა დარიგება მადლობა კატუნებო მადლობა შავი კატები მთვარის კატები დარიგება აბა აი თვითონ ესე იგი უყურე აქაც შვიდიანი ხმლები ნახეთ როგორ სამყარო როგორ გვეუბნება დარიგება რა არის ესე იგი უყურე რიტუალს გაიწმინდე დაივიწყე ნუ ელოდები მტერს რა მოუვა სამყაროს არ უყვარს შეწუხება დაივიწყე რომ უყურებ რიტუალს დააცადე გადაამუშაოს ენერგეტიკები ნეგატივები ვის სიკეთე მოგცეთ ვის ბუმერანგები აი აქ დაუბრუნდეს დარიგება მეთქი და აი ესაა დარიგება ესე იგი მიაქციეთ ყურადღება ვისთან ზიხართ ვისთან ჭამთ ვისთან დადიხართ ვისთან ლაპარაკობთ ვისთან ერთად ისვენებთ მიხვდით ხო იმიტომ რომ იქედან მოგდით თქვენ კრადნიკები და კიდე გააგრძელეთ მუშაობა გააგრძელეთ იმიტომ რომ აქ ბუმერანგი აქ მარტო ბუმერანგი არ არის აქ არის ასხლეტო 10 კაცს რო ვიწახი ხო ესე იგი ეს ყველაფერი ნუ გეშინიათ გააგრძელეთ მუშაობა ჩემი რიტუალებით მხოლოდ მეკითხებიან არ შეიძლება თუ ხართ ჩემ არხზე იყავით თუ არა და სხვა ლოცვები ის რო ჩართოთ ინტერნეტში არ შეიძლება თქვენ თვითონვე გაიპუსტავებთ ყველაფერს აი ამაზეც მეუბნებიან დაუკვირდით მიხვდით დიდი მადლობა უფალო ნიკოლოს წმინდა სასწაულ მოქმედო დიდი მადლობა ტარო მუხას აი დიდი მადლობა ნახეთ არ ჩერდებიან მაგრამ ესენი მე ხელს ვერ შემიშლიან მეცინება უბრალოდ მეცინება ერთი წუთით უნდა გავწმინდო ეს პრასტრანსტვა აი ეს სიტუაცია აი აქ უნდა გავწმინდო იმიტომ რომ ძიავალი ამოგვივიდა და სხვათა შორის ძიავალი თუ არ გააბრაზებ არაფერს ნახეთ რეები ხდება არაფერს არ დაგიშავებს ეს ყოველთვის როგორ იქნება იცი უბრალოდ ხანდახან ეშმაკსაც ბეზრდება და მე თვითონვე ჯის გაიგეთ თვითონვე ჯის აი ამ ხალხს არა ხალხს ხო ნუ აქ ამოვიდა პეპელა ესე იგი ამოვიდა უკვე ტუზი კვერთხები ესე იგი ჯანმრთელობა სინარნარე სიყვარული მუცელში პეპლები ხო იცით აი უკვე დაიწყო ჩვენი პეპლები მიხვდით ხო სამი რადიკალური განსხვავებული ტაროთი მუშაობ აბა ნახოთ ხო დაცვები ვისაც გაქვთ კარგად მუშაობს მაგრამ კიდე გაიძლიერეთ მეგობრებო კიდე გაიძლიერეთ ჩემი დაცვები აბა ნახოთ რა წავა აი ახლა ნახეთ აგე ჩაც ხო იმედია თუ დაიწყებენ კიდე გავწმინდა ამ სიტუაციას პრასტრანსტვას რა წავა აი ახლა აი სავსე მთვარე ახალი მთვარე რო შეივსება რაღა აკლია ხმლების ტუზები თავიდან იყო რო განახეთ კვერთხების ტუზები ესე იგი აი ახლა ცეცხლით ღმერთო სასწაული აი ამ ცეცხლით ახლა მე რო ეს გავწმინდე სიტუაცია გაიწმინდა მიხვდით ხო კვერთხები ტუზები რო დაჯდა ბოლოში ხო პერანგის ქვევით საათი ესე იგი 6-იანი
პენტაკლები, მონეტები, ხო? და უყურეთ თასების არა, აქ არის უყურეთ, ესე იგი, 7-იანი პენტაკლები, 6-იანი მონეტები, 7-იანი მონეტები და ხმლები, სტუზი. ესე იგი, თქვენს ფინანსებზე რომ მუშაობდნენ, უყურე, დრო გადაგიწიეს, შეამოკლეს, დროს მოპარვა, აქაც კრადნიკები დაჯდა, თქვენი რესურსების მოპარვა, ცხოვრების მოპარვა, ხო? უყურეთ, ზოგ სიცოცხლეზეც აქ არის დადებული, ეს არის ობობას ჯადოში ხართ გახვეული, ხო? აი ეს ყველაფერი მიდის, მეგობრებო, მიდის. პენტაკლები მარტო ფინანსებს ხო არ ნიშნავს, მიწიერებაა, ხო? აი ეს დამიწება, რაც თქვენ მიწა გამოგაცალეს, ხო? აი ეს ყველაფერი მიდის მაგათკენ უბრუნდებათ, რასაც თქვენ, ესე იგი, თქვენს ნამუშევარს იპარავდნენ, რასაც თქვენ აკეთებდით, ხო? ისინი, ესე იგი, მენტალიდან, ქვედა ჩაკრებიდან, ფეხებიდან, ასტრალიდან, მასტრალიდან, კასტრალიდან, ჭირი დაეცეს მაგათ, ყველაფერს იპარავდნენ, მიხვდით, ხო? და აი ამ ყველაფერს, ესე იგი, მიდის რა, ეს კრადნიკები, ბუმერანგი, ესე იგი, ჩვენსას ვიბრუნებთ ჩვენ და ისინი მიიღებენ რას? რაც არაფერი არ ქონდათ, ხო? საერთოდ არაფერი არ გააჩნდათ, რესურსების გარეშე იყვნენ, სიკეთის გარეშე იყვნენ, დროის გარეშე იყვნენ, ფალანგავდნენ, აი უაზროდ, ტვინი არა აქვთ თავში, მიხვდით, ხო? შიშრები არიან, მტერი რა არის? შიშარაა მტერი. ეშმაკი რა არის მენტალზე რატო გაშინებენ ჯადო საიდან იწყება პორჩა საიდან იწყება შიში აჰა რახანდეს დაჯდა ვიტყვი მაქვს მე შიშისგან გასანთავისუფლებელი ლოცვები წმენდა ნეგატივის უყურეთ ჩართეთ და აი ეს ყველაფერი ვინც ხმლით მოვიდა თავიანთივე ხმლით მე ყოველთვის ვიძახი ჩემ რიტუალზე როცა თუ არ ვიძახი გულში ვამბობს ან სანამ დავიწყებ ხოლმე და გაშლებზეც ვამბობ ეხაც ვიტყვი ვინც ხმლით მოვიდა ხმლითვე წავიდეს ამინ როგორც თქვი ასეც იქნება აი ეს ყველაფერი გაურკვევლობა ეს ყველაფერი გაუგებრობა გოგოებო ბიჭებო მიდის ძალიან კარგი მოკლედ კმაყოფილი ვარ თვითონ ჩაიკეტებიან თვითონ გადმოხდა თვითონ ჩაიკეტეს სუპენტაკლები უყურეთ ნახეთ რა ხუთიანი პენტაკლი რა ვთქვი რა მოვიდა რა მოდის ხო აბა ვნახოთ რა მოდის ეხავე გეტყვით რა მოდის რისი დრო მოდის ხო უყურეთ ეს 6-იანი ხმლები, ესე იგი ჩაკეტილი გზები, ტუზ ხმლების მერე დაჯდა 6-იანი ხმლები, რასაც ქვებს და ხმლებს და ჯოხებს გვილაგებდნენ ფეხებში, ხო? და თვითონვე მართავდნენ თქვენს ცხოვრებას, თქვენს გზებს, გადაკეტილ გზებს, აი ის იხსნება, მოვიდა დრო უკვე მოდის რა, ის მიდის, მიხვდით, ხო? მიდის, რაც მთვარეებზე გასაიდუმლოებული იყო, შეიძლება მტერი მოვიდეს ბოდიში მოგიხადოს, ვინც მართლა ინანოს, მაგრამ მტერს მაინც ნუ გაუღებ გულისკარებს რა არიცი შენ მტერს რა აქვს თავში ხო უბრალოდ აი ერთი ყურიდან შეუშვი მეორედან გაუშვი ხო აი ამას გეუბნებიან ახლა რა ვინც გასაიდუმლოებელი იყო ვინც მთვარეებზე აი ზუსტად სულ მთვარეები ამოდის დღეს რა მთვარე როგორ საუბრობს იმათ ესე იგი ჩვენ დრო მოვიდა რომ ეს ჩაკეტილი გზები ეს მოპარული გზები ხო ეს ხუთიანი პენტაკლები ავამტყოფობები მოპარვები ჩონჩხებზე, ძვლებზე, აქ არის ეგზარციზმებზე, აქ არის ნეკრომანიაზე, ნამუშევარი, მიხვდით ხო? თვითონვე ჩაიკეტებიან, თვითონვე უკვე აი ესე 7-9 დღეში ასე რა. ნუ შეიძლება აი ამ რიტუალის მერეც ეს დრო თვითონვე ჩაეკეტებათ და მოდის რა, ჩვენი განთავისუფლება მოდის და გზები გვეხსნება. და რა იქნება? ნახეთ როგორ გაჩერდა, ნახეთ ეს ხმაური? ნუ სასწაულები ხო გითხარით არა. ჩემთან სულ ესე ხდება და რა იქნება რა დედოფალი თასები ნახეთ ესე იგი ცხრიანი პენტაკლი ღმერთო დალოცვილო და მეფე თასები რატომღაც მითხრეს გადააბრუნეო კარგი მეფე თასებიც აი ესე დავდოთ ალბათ მოქმედებს ხო მეფე თასები კაი აჰა დავდებ მეფე თასებს
უყურეთ რა იქნება, ესე იგი, აქ არიან მეფეთასები, აქ რა იქნება, ეხლა გეტყვით, ეს გაჩერება რო იყო ოჯახში, თქვენს ოჯახში რო გპარავდნენ, იქნება რა, აი რასაც ვრწყავდით, ხო, რასაც ვრწყავდით და ჩვენ ესე იგი იდუმალებას და ჩვენ ყველაფერს ოჯახურ იმას რა ქვია სილაღეს სამუშაოს ნამუშევარს გვპარავდნენ ხო აი ეს ყველაფერი იქნება მოდის შეიძლება თქვენ ხართ ეს დედოფალის თასები დედოფალი და მეფე თასები წყვილი გაერთიანება მიხვდით ხო აი გახსოვთ კიპერზე რო ამოვიდა პირველად ოჯახის შექმნა აქაც ოჯახის გაერთიანება გამთლიანება ნახეთ როგორ ამოვიდა ნახეთ აი გამთლიანება ამოვიდა გზების გახსნა ამოვიდა მიხვდით ხო და ეს რომელია ერთი წუთით და ესე იგი ცხრიანი პინტაკლი ამოვიდა სულიერად მეცაქავა რომ ესე იგი ფინანსები რო იყო მოპარვა რა იქნება წვილები გაერთიანდებით აქ ახალნაცნობობასაც მეუნებიან ჯერ კარგს ვიტყვი და სამიანი პინტაკლი დაჯდა მაგრამ ცხრიანი პინტაკლი ამოვიდა სულიერად ესე იგი მაინც ფულებზე დახმარება დიდი ესე იგი თქვენ დიდი ფულებს გპარავდნენ და აი ფულს ეგრევე იბრუნებთ მიხვდით ხო წამიერად ჰოპ და იბრუნებთ ამინ და იგივე სახლი საათი სახლი უყურეთ დროს იბრუნებთ დროს და თქვენივე ესე იგი შეიძლება დაშორებული ჯადოებისგან დაშორებული პიროვნება მოგიბრუნდეთ აიმიტომ ძალიან დიდი სიყვარულია აქ უყურეთ რა კარგი სიყვარულია უყურეთ ხო და ესე იგი სამიანი პინტაკლი რა არის მიწიერება ნახეთ როგორ რწყავთ ხო რწყავთ ამ ყველაფერს და ფინანსების შემოსვლა იქედან საიდანაც წაგართვეს და საიდანაც არ ელოდებით აი იქედან გაფართოებული ფინანსების არხები იხსნება იმიტომ რომ ეს თქვენ გეკუთვნოდათ და წაგვართვეს მიხვდით და ეხლა კიდე ერთს ვიტყვი რომ წვილები არიან აქ წვილები გპარავდნენ ყველაფერს მუშაობდნენ გზებს გიკეტავდნენ მიხვდით ხო ეხაც მუშაობენ, ნუ ისეთი დარტყმებით აღარ, მაგრამ მე აქ მეუნებიან, რომ ერთი კალდუნს მეუნებიან, წინაზეც თქვი ხო კალდუნი, რომ ესე იგი მუშაობდა თქვენზე, რომ წაერთვა ეს ყველაფერი, მაგრამ უყურეთ, ეხლა ატყუებს აი ამათ, ვინც თქვენზე მუშაობს მტრებს, რომ კი მუშაობო, ერთმა უარი თქვა წინაზე, მეორემ კიდე, იცით რა, იმიტომ რომ კარმა დაუბრუნდა ესე მეუბნებიან. კი. ამინ. მოდით ახლა ვნახოთ დარიგება კატუნების დარიგება ისე მოყარ. დიდი ხანია მე ეს პეგან არ ამიღია, შავი კატა. პეგანი არ ამიღია, იგივეა, აი თითქმის უყურეთ. და ეს მეუნება წყვილი მინდა ნინია, წყვილი მომიყვანეო, თეთრი ფისო. ხო და ვნახოთ აბა მოუყვანოთ. მეგობრებო, ყელის ჩაკრა გაიწმინდეთ და ჩაკრები გაიწმინდეთ, ნახეთ. ესე იგი, მენჯბარძაყი რიტუალი მაქვს, ყელის ჩაკრა გაიწმინდეთ. ძალიან დამიბინძურდა. ხო, აბა დარიგება რა იქნება, ახა გაიხარე, უფალო, ამინ, აქ რა არის? ტუზი თასები სულიერად ამოვიდა, ესე იგი ახალი დასაწყისი ტუზი ხმლების მერე და გვექნება გარღვევა, გვექნება წინსვლა, იმუშავეთ თქვენს თავზე, განმეორდა, იმუშავეთ თქვენს თავზე, თქვენი ბედნიერებისთვის თქვენ უნდა იბრძოლოთ, არავინ მარტო ის არა რიტუალი ჩართე, უნდა რიტუალზე იმუშაო, უნდა რიტუალში შეძვრე, მიხვდით ხო? და აი უიმედოდ ყურება გამოვა, არ გამოვა, ეგრე არ გამოვა, რა თქმა უნდა. და ვინც ესე იგი ხმლით მოვიდა ეთყობა აქ, უყურეთ მე წეღარა ვთქვი, ვინც ხმლით მოვიდა, ხმლით წავიდეს მეთქი. ის მოვიდა ხმლით, აი ამ ჩემ რიტუალზე, ეხლა რომ ხმაური როა, მიხვდით? და მიდის რითი ხმლით. ამინ უფალო, ამინ. ნუ აი არ ვიცი რა. მე კი ვიცი სასწაულები მე დაბადებიდან აქ ავზივარო ხო იცი.
ხო, იქ ჩემი ჯადოქარია და თავბრუ დამეხვა, თავბრუ წავიდა, კიდე რას მეუბნებიან, რომელიღაცა რიტუალს უნდა უყუროთ. მოდით არ ვაკეთებდი, არ ვაპირებდი, უბრალოდ და რა კარებები გაიღება, ხო, გასაღებები თვითონ 78 დვირეი კარების რა, ესე ქვია, რა კარები გაიხსნება, ეხა მიკარნახეს, კი ბატონო, რომელიღაც რიტუალს მეუბნებიან, რომ უყუროთ. ასა რაღაცა ესე თავის ალბათ თუ უცებ აქტივდა თავი, თვალებზე უყურეთ, თვალებზე არის რიტუალი 40 დღიანი, არის 21 დღე უნდა უყუროთ, ვისაც დასაწყისია, ვისაც არა 40 დღე. ხო, ან თქვენიანზე უნდა უყუროთ, სუშნასწებია, აი მხარზე გაზით, მაქვს, აი ტესებურს უყურეთ, ტესებური ნეგატივის გაწმენდა. რა კარებები გაიღება, აბა ვნახოთ. 6-იანი ხმლები, აი ეს ჯდომის ესე იგი სიტუაცია, მოლოდინის სიტუაცია, ხო, გადასარევი, თვითონ მოდის სადნიკი, ესე იგი მოდის თასების პრინცი, ეს იგივე არის იზვესტი, ახალი ამბავი, ვესტნიკი რა, ახალი ამბავი, აი ძველად წინაპრებში, ჩვენს წინაპრების დროს, ვიკინგების დროს, ხო იყო ისტორიული ფილმებიც, ვისაც გაქვთ ნანახი, რომ ესე იგი აი ახალ იმას ვესტნიკს გამოაგზავნიდნენ მოსალაპარაკებლად, ხო, აი რომ აი ეს მოდის, ოღონდ კარგი ამბებით მოდის, მიხვდით? უყურეთ რა კარებები გაიღება და აი ეს თქვენ რასაც აკეთებდით და ჩაქსვეს, თქვენ რასაც ესე იგი ვინც რაზეც მუშაობთ, როგორც მუშაობთ, თქვენი შვილები, ხო? არა აქვს მნიშვნელობა და მერე დაქსვეს, საერთოდ გაგაჩერეს, ზოგს ფეხები გადკინეს, მუცელში წყალი, ეხა მეუნებიან მენჯბარძაყი გაიწმინდეთ, პრივაროტების გამო, ესე იგი სასმელი ლოთობაზე, ლოთობაზე. აი კიდე რა რიტუალს უნდა უყუროთ, აუცილებლად უყურეთ. მაქვს მე რიტუალი 40 დღიანი და რა არის იცით, აი ეს ჩაკეტილი გზები მეფე კვერთხებისგან გაიხსნება, ეს იგივე არის, მეთო შემანძრია, შეიძლება ამან ჩაგიკეტათ, თქვენ შვილს ჩაუკეტა, მაგრამ უყურეთ თქვენ შვილს ან თქვენ თვითონვე ბიჭებო, ხო? მაგრამ ეხლა ეს არის შურით და ღვარძლით, ეხლა თვითონ დაჯდება ესე, თვითონ ექნება საბოლოო გაჩერება, მიხვდით, ხო? თვითონ და აი რა ესე იგი 6-4-10-იანი, ხო? 10-იანი იგივე 1-ია, ხო? და 0 ცალკე თქვენ განულება გაქვთ აი ამ სიტუაციის და აი ამას პირიქით უკვე შემოუტრიალდა, უკვე ძალიან ცუდ დღეშია, მიხვდი, ხო? აი ეს ლოდინის რეჟიმი, სიზანტის რეჟიმი, დამანებე თავი, არ მახლოთ ხელი, მე ვიცი როდის გავინძრევი, თუ მინდა ავდგები, თუ მინდა არა, მიხვდით, ხო? ტელევიზორის აი კრესლოს რეჟიმი რა, აი აქედან გამოხვალთ და კიდე ახსნი ისე, რომ გზების გახსნა იქნება და სამყარო თვითონ თავისი კვერთხით უკვე დაგვეხმარა, ძალიან კარგი დაგვეხმარა და კიდე რა კარებები გაიღება ის 1, 2, 3 ისა რა, არა, ორი მთავარი არკანი და ეტყობა სულიერად ამოვიდა არქანი, ეს ტუზი თასებია, მაგრამ ამოვიდა სოფლიოს კარტით, სულიერად ლაპარაკობენ, უყურეთ დღეს. აუცილებლად ახალი დასაწყისი, ორსულობაზე მაქვს მე რიტუალი, უყურეთ აუცილებლად, თუ ექიმები და ეკლესია ვერ გშველით და რა მითხრეს კიდე რა უნდა გითხრათ იცით, არის რატომღაც დირბის მონასტერს მეუბნებიან, ქარელშია, რომ ქარელის ერთ-ერთ სოფელში დირბის მონასტერი წადით იქ, მოილოცეთ და თან მერე იქ წადით ჯერ, კარგი იქნება და მერე უყურეთ აი ამ ორსულობაზე რიტუალს, ვისაც ეს პრობლემა გაქვთ, ჩაკრების გახსნა, ჩაკეტვები გაქვთ, კისტოზი, პირველი, მეორე ჩაკრა გაიწმინდეთ, მულადხარას ვათხის ტანა არის ესე ცალკე კიდე ჩაკრები, მიხვდით, ხო?
იქნება ახალი დასაწყისი, აი ეს ფიალა აივსება სამყაროსგან, მიხვდით ხო? ხალხი გამოჩნდება, ახალი სამსახური, ახალი სიყვარული, ახალი იდეები, რაც ჩაკეტილი იყო, ყველაფერი მოდის, აი ესეთი განცვიფრებული იქნებით, თქვენს ოჯახის წევრებს, ხო? შეეცვლებათ აი ეს ჩაკეტილი ყველაფერი სიტუაცია მყარი წერტილიდან დაიძრება და ნუ თქვენ უწყობთ ამაში ხელს, მაგრამ რა არის, იცით, შეიძლება ადრე თვითონ გეხმარებოდათ და ეხლა თქვენ ეხმარებით, ესეც მეუბნე, მაგრამ მოვა დრო ძალიან მალე მეუბნებიან ასე 4-6 თვე ძალიან მალე მანამდე რიტუალებით უნდა იმუშაოთ, ახალი გზები, ახალი ის ამბები სამყარო გეუბნებათ, რომ მე ანგელოს და ზნაკებს, ესე იგი ნიშნებს უყურე ქალაქში, უსმინე ხალხს, რა სიტყვებს გეტყვი, ციფრებს უყურე, ეს აი პაცკასკებს გეუბნებათ, მიხვდით ხო? გეუბნებათ, იდეებს გაწვდით სამყარო, მოусმინეთ და რა კიდე გენაცვალე დახმარება და წინსვლა და ტუზითასების მერე, ნუ რა ვიცი, აი ძალიან კმაყოფილები ვიქნებით გენაცვალეთ და სამყარო თვითონ დგას აქ, რატომღაც ეს მითხრა მუხაზე, ეს მაღალი არქანი კიდე ნახეთ, აი ეს ყველაფერი ჩვენი ცუდი განულდება და ახალი ნაბიჯებით დაიწყებთ, რა ვთქვი მე. ამინ. მოკლედ ამით გემშვიდობებით და რა უნდა გითხრათ. მე ჩავწერე რიტუალი გუშინ ღამე და დღეს ახლა ამ გაშლის მერე არ ამგონია რომ დავდო YouTube-მა მომცეს მაგის ამდენი დრო ხვალ თუ დაიდება დავდებ მოკლედ 2-3 დღეში უძლიერესი რიტუალია დავარქმევ ასე მე მუშაობდი და სანთელი თვითონ დაანთო წმინდა გიორგის ხატიმედო და ნიკოლოს წმინდა სასწაულმოქმედის წმინდა გიორგიმ თვითონ დაანთო სანთელი აანთო მე სანთლები ყირავდებოდა ნახავთ რიტუალში რომ დავდებ და გონი დავარქმევ რომ მიხვდეთ სასწაული აი ესეთი რაღაცა რომ რიტუალზე წმინდა გიორგიმ თვითონ აანთო სანთელი იქნება კრადნიკებზე ყველა სფეროში რაც წაგვართვეს იმის დაბრუნება მტერის უძლიერესი დასჯა და ნახავთ იქ ყველაფერს რა მოკლედ ნახვამდის არ გეუბნებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და მიხედეთ თქვენს ცხოვრებას ერთი წუთი გაგიწმინდოთ რა თქვენი საიდანაც უყურეთ ხო გადმოდის არ შეიმჩნიოთ ეს ხმაური არ შეიმჩნიოთ ეს არის მოგზავნილები თქვენთან იყო აი აქ წერია ნინია ტელეფონის ნომერს თხოვენ არასოდეს არ ჩარიცხოთ თხოვნა მექნება და გაფრთხილება ნომერზე არა შეცდომას უშვებთ ამით თქვენ არ გამოისყიდით მე ამას მჩუქნით მიხვდით და მე თქვენი ფულები ერთი თეთრი არ მინდა სხვისი არაფერი დაუმსახურებელი ასე რომ ჩარიცხეთ ესე იგი არ დამირეკოთ ხოლმე თხოვნა მე მუშაობს და ხელი მეშლება ან არ გპასუხობთ გაჩერდით მოგწერთ მომწერეთ WhatsApp-ზე მომწერეთ Viber-ზე მაგრამ მე ძირითადად მუშაობ პირადი გაშლებზე გელოდებით WhatsApp-ით ასე რომ ვიტყვი ტელეფონის ნომერს ვინც არ იცით 5 მოიცადე ახლა გეტყვი 595-4-7 მომწერეთ არ დარეკოთ ვიც არ ახართ დარწმუნებული რომ ჯერ გინდათ პირადი გაშლებით ყვილად არ მომწეროთ ასე რომ მომავალ შეხვედრამდე